უფასო ნივთები Roblox-ში part 2. თუ part 3 ზუსტად არ მახსოვს. დღეს მე არ ვიცი რისი ტუტორიალი უნდა დამედო. თან დიდი ხანი არ მიაქტიურია, ხოლო მადლობა ამდენი გამომწერისთვის, რამდენზეც ახლა ვართ. და თუ არ გაქვთ გამოწერილი, გამომიწერეთ, რადგან სულ რაღაც ძალიან ცოტა მაკლია 100-მდე. გამომიწერე და რა კაი სიურპრიზი დამახვიდრეთ ამ დილაზე. დღეს მე უნდა გასწავლოთ როგორ ავიღოთ ჩემი სკინიდან, ანუ როგორ შარვალით ძმას ვიამე, აი ასეთი. და უნდა გასწავლოთ ასევე როგორ ავიღოთ ასეთი რქები და შარვალი. მოდით დავიწყოთ ტუტორიალი. აი ეს არის თამაშის სახელი. მოდით. აი ეს თამაშია. მოკლედ მეგობრებო, ახლა ჩავთვალთ სისწრაფე, დააჭირეთ ფეხსაცმელიც და პირველ რიგში ზუსტად არ ვიცი ეგ ადგილი სად არის, ამიტომაც უბრალოდ მოვძებნოთ. სადაც ნახავთ რქებს, იმ ადგილას გაჩერდით. მასაჯი, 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 მასაჯი. უი, აი ეს ადგილია სულ ბოლოში. ნახევარ სულ ბოლოში. შედივართ პორტალში. წავედით მეგობრებო, იქით სადაც ამ ვიდეოში მივდივარ. მოკლედ, უნდა ავიდეთ ამ რაღაცა სცენაზე. ასე იარეთ და მოგივა გამარჯვება, ხოლო რახან მე უკვე მაქვს აღებული არ მომივა. მერე კიდე ერთხელ ახვალთ. კიდე ერთი გამარჯვება რომ მოგივათ, უკვე გადით. და გექნებათ ავატარში. ეხა კიდე გასწავლით შარვლის ტუტორიალს. მოიცა, მოიცადე. ჯერ არ გასწავლი შარვლის ტუტორიალს. ავიდეთ 100 გამომწერზე და მერე ბაი.